ჩემმა ვაჟმა მეგობრებთან სანაძლეო დედო. ხანდახან მამამისთანაც დებს ხოლმე სანაძლეოს. მეგობრებს უთხრა, რომ რამდენიმე თვე იმუშავებს და მათზე უკეთეს მდგომარეობაში იქნება. მანქანაზე დანაძლებდნენ. ჩვენ თავიდან არაფერი გვითქვამს. ვიფიქრეთ, რომ პასუხისგებლობა გაუჩნდებოდა. ჩემს ვაჟს გრძნობების სწრაფად ეცვლება. რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებს, მერე კი სულ სხვანაირად ფიქრობს. შენ მას ვერ გაუგებს საყვარელო. ვერც ის გაგიგებს. ძალიან წუხარ რომ ასია, მაგრამ როგორც დედას მინდოდა გამეფრთხილებინე, რომ შენთვის პრობლემები ამერიდებინა. მომავალ თვეში ეს სანაძლეო სრულდება. სასწავლებელში უნდა დაბრუნდეს. სწავლას რომ დაასრულებს, 2 წლით ამერიკაში მიდის მაგისტრატურაში. მოკლედ როგორც მეხდი, ოზანისთვის ეს გვერდი დაიხურება. საკუთარი თავის დაცვა თვითონ მოგიწევს. რაც შეეხება ჩემი შვილის საქციელს, ძალიან წუხარ. კარგი, მაგრამ ეს ყველაფერი, რაც მიამბეთ, არ მეგონა თქვენი ურთიერთობა სერიოზული იყო. არ მეგონა ოზანი ასე უპასუხისგებლოდ თუ მოიქცეოდა. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე გამაფრთხილებინე. არავის სოდვაში არ მინდა ფეხის ჩადგმა. შენი ყოველი სიტყვა შოკის მომგვრელია. მართლა სტილისტად მუშაობდი? არ ვიცი, გაგიბრაზდე, გამეცინოს თუ გეჩხუბო. მაგრამ შენისთან აზარმაც მუშაობა რომ შეაყვარა, მაგოგომ ჩემი მოწონება დაიმსახურა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ უფლებას გაძლევ. ნუ გიხარია. ჯერ არაფერს ვამბობ იმაზე, რომ ასეთი სერიოზული გადაწყვეტილება დამოუკიდებლად მიიღე. მაგრამ მისმენე შვილო, ჩვენი ოჯახი 3 ადამიანისგან შედგება, 3-ისგან. აქამდე ერთმანეთის დაუკითხავად არაფერი გაგვიკეთებია. დედა შენს ამის შესახებ მოუყვები. მერე კი 3-ივე ერთად გადავწყვეტთ. აქვე გეტყვი, რომ ოჯახის გაცნობის გარეშე გუგუს დანიშვნას არავის გაუგია. რასაკებია? Bu Yahya'nın getirdiği çikolatalar bitti mi ya? Oho, hepsini sen Sol şey შეჭამე mama. Selamünaleyküm. Abi? Dzmao, Hayırdır? ხომ მშვიდობა? Umut yok mu ortalıkta hala? Geleceği de yok. Დაბრუნებას არც აპირებს. Bana bak. Demiray mı Süpertay mı? Ya ben anlamam o işlerden. Oğlum geleceğimiz burada, ekmeğimiz burada. Şu kahveden 2 tüyo kapıp gelsen var ya, yırttık demektir. O zaman bir araba alacaksın. თუ მოიგებ, მანქანა მიყიდე mama, ხომ დამპირდი? Gitmek yok, tamam mı? Ya biz nece ხო, მაგრამ ჩვენ ვინ ვართ აქ? Tamam fıstıklar tamam. Ne istiyorsanız onu çekeceğim altınıza. უპასუხისგებლოდ ბევრჯერ მოგცეულა, მაგრამ ამჯერად მეტისმეტი მოუვიდა. მადლობა ღმერთს, ეს საუბარი დროული აღმოჩნდა. ახლა თავს დამნაშავედ ვგრძნობ, რადგან ოზანი ჩვენ გავათამამეთ. კიდევ ერთხელ ჩემი შვილის ნაცვლად ბოდის გიხდი. სულელები. მაშინვე ფლირტაობას იწყებენ. გონიათ გვას დავკარგავ. ეს ჩემი საქმე არ არის. ამიტომ არ გეგონოს, რომ ფეხებში ჩაგივარდები. იქნებ შენი ტელეფონის ნომერი შეყვარებული სახელით ჩავწერო. ალბათ პრობლემა არ იქნება. თუ ამ ყველაფერზე თანახმახარ,
ნახევარი საათი რა თქმა უნდა ცოტაა. მაგრამ რას ვიზამ, ფეხის წრებას აზრი არ აქვს. მეგობრებთან დადებული სანაძლეო შემდეგ თვეში მთავრდება. მერე სასწავლებელში უნდა დაბრუნდეს. სწავლას რომ დაამთავრებს 2 წლით ამერიკაში მიდის. მოკლედ მისთვის ეს პერიოდი მალე დასრულდება. ძალიან მიყვარხარ. ძალიან. ზედმეტი მოგდის. კარგი, გამიშვი. იცი ესე გასეირნება ყოველთვის მინდოდა. შენ ნამყოფი ხარ? ასეთი გემით არა. აბა როგორი გემით? მამას ერთი მდიდარი მეგობარი ყავს და მისი კატერით ვიყავი რამდენჯერმე. ბოლო დღეები 1000 ვარიანტზე ვიფიქრე. არ მკითხო არჩევანი როგორ გავაკეთე. დარწმუნებული ვარ მოგეწონება. მე შენ ძალიან მიყვარხარ. ძალიან. ცოლად გამომყვები? ამიერიდან ერთად ვიქნებით. ცალ-ცალკე აღარ. შენ არ იცი როგორ შემცვალე. ყველაფერს მოგიყვები. ყველაფერს გეტყვი. თქო, ჩემი იყავი. ძალიან თქო. თქო. გოგოებო, მაცივარი ცარიელია. სახლში საჭმელი არ არის. მერე ოსპისტუნიანის გაკეთებას რაღა უნდოდა შვილო. ოსპი გუშინ მჭამეთ. სახლში პროდუქტი საერთოდ აღარ არის. თუნი ოსპის. მე რას გეუბნები ქალბატონო ზელიჰა? ნუ ყვერი მუსა. ვიყვირებ. ნუ ყვერი მეთქი მუსა. ყოველ წუთს გინდა გითხრა. ომუთთან არ მილაპარაკია ყოველდღიურება, მაგრამ არ მპასუხობს, გესმის? შენ გონია გადღუა? ხალის უკან გაყევი ძმაო. გონია არ ვცადე? რამდენჯერმე ხელიდან დამისხლდა. ორგანიზებულად მოქმედებენ. საგმარისია. მათ შეიწყვეტათ. თქვენი გადამკიდე ახალი ამბებისთვის ვეღარ მომისმენია. ზელიჰა, შენს შვილს ერთი მეგობარი ყავს. შენ კი მისი მისამართის კი არ იცი, მამოცებ. მიდი წადი ჰალი აიძულე და ათქმევინე. ეს მე უნდა გასწავლოთ? წავალ მაკარონს მოვხარშავ. ქალბატონო ზელიჰა, გადაეცით რომ გახცევით თავს ვერ უშველის. ია სიტყვა მივეცი. ჩემ სიტყვას კი არასდროს არ გადავუხო. პირსების შელახას არავის ვაპატიე. შენ შვილს გადაეცი. მიწამას რომ ჩაყვაპოს მაინც ვიპოვი და საქორწინო მაგიდასთან დავსვამ. სიტყვას არ გავდეხ.
უმოთ. როგორც იქნა? იცი მამა შენ და შენ ძმა როგორ არიან? ძმაო, უმუთი მოვიდა. სად ხარ, სად? გინდოდა მოსულიყო და მოვიდა. არ შეცვა მამას და ძმას თავზე ლაფი რომ დაასხი. ეს ბოლო იყო, ბოლო. საკმარისია. მომბეზრდა შენი ხსევები, საკმარისია. ყვალია ჰიას დაურეკა, მოვა და ეს საქმე გადაწყდება. გასაგებია? მუსა საკმარისია. გოგო ამბობს რომ იახია არ ჭირდება, რატომ აძალებ? კიდევ რა გინდა ქალბატონო ზელიხა? წესიერი კაცი რატომ არ ჭირდება? მას სიტყვა მივეცი. სიტყვა კი ღირსებაა. ღირსება. ყოველად ნოჩხუბობთ. არც ეგ წესიერი კაცი იქორწინებს ჩემზე. უმოთ. ale. Lan Şen, sen konuştuğun xudibima lafın is rasla dalga baragop. Farkında mısın ha? Halededir, Hale, halededir. ale. Halededir. აბა ჰალესთან იყო? გამეცალე. ზაფერ, არასწორად გაიგე. შვილო, გინდოდა გეთქვა? ძალით არ გამოთხოვოთო, ხომ ასეა? დედა, არ გინდა რომ გათხოვება გაიძულონ, ხომ ასეა? დედა, უმოთ. მიდი, ჰალე, მიდი. მიდი თვალები გაახილე, შვილო. რაკენი. რაკენი შეიდიოტო. ეს რა გააკეთე? არავინ დაგვინახოს დაიკარგე. სასწრაფოში დარეკეთ, კვდება. მიდი დარეკე სასწრაფოში. უკვე დავრეკე, გზაშია. მიდი თვალი გაახილე, შვილო, გემოდარები. მიდი, შვილო. მუსა, ეს რაკენი, მუსა. There you go.
დაიგო. სად არის სასწრაფო? მიდი შვილო, თვალი გაახილე. თქო უმოთ. შენი ერთი ზარით საკმარისია ძვირფასო. მარტო ხელაქალი ვარ და სადაც მინდა იქვივლი. ფიტნესზე სადად იხარ? სასწრაფოდ წამიყვანე, ჩემი ენერგია სასარგებლო საქმეში მაინც დავხარჯო. კერძო ვარჯიშებია ნებისმიერ დროს შეგიძლია შეუერთდე. კარგი საყვარელო, დღისგან რიგს გადავხედავ და დაგირეკავ. ახლა კი საქმეს მიხედე, აღარ მოგაცდენ. ჰაგანიც მელოდება. შემოდი. გამარჯობა საყვარელო. გამარჯობა. კართან დოიგოსთან საუბარში გავერთე, მან პატიე. არა უშავს. როგორ ხარ? შესანიშნავად. რამეს მირთმა? გემრიელ თურქულ ყავაზე უარს არ ვიტყოდი, მაგრამ საშუალო იყოს. ერთი საშუალო, ერთი უშაქრო ყავა თუ შეიძლება. გამოიცანი ჩემს ახალ კომპანიას რა დავარქვი? Amazon casting-ი. უკეთეს ვერაფერს დაარქმევდი. მაგრამ ზუსტი პასუხი ჯერ კიდევ არ გითქვამს. სუდე, მინდა მხარში დაგიდგე, მაგრამ საქმის დიდი ნაწილი მეთეს დარჩა. ახალი სეზონის მოლაპარაკებები სადაც არის დამთავრდება, მაგრამ შენი პორტფოლიო ისევ არ არის მზად. როგორც მოვილაპარაკეთ, მეორე ხარისხოვან როლებს შენ განავიღებთ. მეორე სეზონისთვის კი მომზადები. დავსხდებით და ვილაპარაკებთ. მესმის მართალი ხარ. რადგან მეორე სეზონზე არ დავრჩები, პრობლემაც არ არის. კიდევ ერთხელ გიმეორებ. ძალიან ჩქარობ. თქვენმა კომპანიამ ამხელა წარმატებას მხოლოდ შენი წყალობით მიაღწია. ჩემი აზრით მეთეს კიდევ ერთხელ უნდა დაელაპარაკო. კარგი იქნება. თუ უტყუილად ვლაპარაკობ, შემიძლია გავჩნდე. შემოდი. მადლობა. არა საყვარელო. მე ყველაფერს გულწრფელად გიზიარებ. უბრალოდ აღიარება მტკივნეული აღმოჩნდა. ურთიერთობის ამ მდგომარეობამდე მიყვანაში წვლილი მეც მიმიძღვის. დღე და ღამე მუშაობდი. მას ნაკლებ დროს უთმობდი. მეთესი მესმის. ჩემს გამო გამოწვეული სიცარიელე სხვა გოგონამ შეუსო. ასე არ უნდა მოქცეულიყო. მან მიიზიდა მოხიბლა. მაგრამ იმ სულელთან რა უნდა ქნას? იტყვის ეს რა ჩავიდინეო. ჰაგან, წარმოიდგინე, ჩვენ შეყვარებულებიც, პარტნიორებიც, მეგობრებიც. ყველაფერი ვიყავით ერთმანეთისთვის. ბუნებრივია ამის დავიწყება ძალიან რთულია. მეთეს კი ჩემსავით ვერავინ გაუგებს. ვიცი, ვერავინ. ცხოვრება ისევ ერთად რომ გავაგრძელოთ. ამისთვის დრო არის საჭირო. ამის დანგრევა ძალიან ადვილია. აშენება კი. მოკლედ ჭკუა ვისწავლე. სიყვარულსა და საქმიანი ურთიერთობებს ერთმანეთში აღარ სოდესავურევ. კარგი, ჩვენ საქმეზე უბრუნდეთ. იმედი მაქვს, ერთად ამ საქმეში წარმატებებს მიაღწევთ. ერთად? ვის გულისხმობ? ვერ მიხვდი? დუიგოს გულისხმობ. მე მოვდივარ ყველაფერს გიყვები, შენ კი ხმას არ იღებ. ისე მართალი ხარ, ჩვენ სფეროში ჭორებს საშინლად არცელებენ, მაგრამ იმედი მაქვს, მეც მათნაირი არ გგონი ვარ.
სულ არ ვიცი. არ ვიცი ეს ინფორმაცია საიდან გაქვს, მაგრამ ჩემსა და დუიგუს შორის არაფერი არ ხდება. შეგეშალა. კარგი, როგორც ჩანს რაღაც არასწორად გავიგე. ყურადღებას მომაქცე. არაფერია დაივიწყე. კარგი ჩემო კარგო. ახლა უკვე წასვლის დროა. ყველაფერი ნულიდან მაქვს დასაწყები. უნდა ვიმუშაო. ყავას ვტოვებ, მაგრამ სხვა დროს დავლიოთ. ნახვამდის. ნახვამდის ქალბატონო ლეილა. შევთანხმდით, რომ ერთ თვეზე შევთანხმდებოდით, მაგრამ ამ ერთ თვეში ვიმოდი შენნაირი გახადე. რთულ მდგომარეობაში ჩამოგდეთ. მართალი ხარ, მაპატია. ხო, მართლა მე დავმოწმალე ქორწილი გვექნება. გელოდებით. გამარჯობა. ოზან, ფატეჰი ნახე. მინდოდა ამეხსნა, მაგრამ არც კი მომისმინა. ველაპარაკე, პრობლემა არ არის. უმოც ვერ პოულობ, შენს გირეკავდი, მაგრამ არც შენ არ მიპასუხე. რომ მეპასუხად რომ მქონდა? ღმერთო, 8 ჯერ დაგირეკავს. უმოთი სახლში უნდა დამლოდებოდა. ალბათ ჩაეძინა. არა, კარზე ზარი იმდენჯერ დავრეკე, შეუძლებელი არ გაეგო. ყიროდი კიდეც. ტელეფონზეც ვურეკავდი, მაგრამ არ მიპასუხა. ვერ გავიგე რა ხდება. ღმერთო ჩემო. არც მე მპასუხობს. ალე, მუსასთან ხომ არ წავიდე? არა, დედამისთან წავიდოდა, მაგრამ მისი ტელეფონი ხომ იცი ანტიკვარია. მალე უჯდება. დაუკავშირდები, არ ინერვეულო. სახლში წავალ და ვნახავ. ოზან, ნუჩქარო, დამშვიდი გთხოვ. გეუბნები ვიპოვი მეთქი. როგორ დამშვიდე, როგორ? იმ ნაძირალამ რამე რომ დაუშავოს? უმთი იმ სახლში არ წავიდოდა. შენ კი ცოცხალი გჭირდები. წინ ქორწილი გველოდება. იცოდე არ გამაბრაზო. მუსასთან წასვლა არც კი გაბედო. წამოდი, წამოდი. ჩვენმა ძმამ რამდენჯერ გააფრთხილა, ახლა კი ხედავ რა მოხდა. გოგო სიკვდილის პირასაა, რას ბოდავ? გადარჩება, აინახავ. უბედურება კი ჩვენს ძმას დაატყდება თავს. დედა, ეს რატომ გააკეთა? ჩემს აკრყოფნაში რა მოხდა? ჩემი ძმა ასე რატომ მოიქცა? ილოცე შვილო, ილოცე. შენს დასახლა ეს თუ შვილის. დაჭრილი სახლიდან წამოიყვანეს. სახლში დაესხნენ თავს. ეს სახლის კართან მომხდარა. ძმა მიპოვა, როცა სასწავლებლიდან ბრუნდებოდა. ჩვენ კი ცხადია სახლში შემოვიყვანეთ. სასწრაფოს მოსვლამდე ჭრილობაც გადავუხვიეთ, რომ დავხმარებოდით. მე მეტი არაფერი ვიცი. იმედია მალე გაიღვიძებს და ყველაფერს თავად მოყვება. ღმერთმა ქნას ასე მოხდეს. ჩვენებაზე ხელის მოსაწერად განყოფილება შენ და წამოხვიდეთ, მალე გამოჯანმრთელებას უსურვებთ. წამოვალ ბატონო, წამოვალ. მეგობრებო, უგასწრებათ, აკავრობა უნდა დატოვოთ. ანგარის მერე გაასწორებთ. თხოვთ, რაც შეიძლება მალე გადეთ. ძალიან თხოვთ დაუჩქარეთ. ძმა, რა ჩაიდინე? მე ვიდექი. მერე
მე რაღაც საშინელება. O bıçağı taşıma dedim abi ben ხო, იარაღს მოატარებ მეთქი რამდენჯერ გითხარი. Abi kim? იმ არამზადებიდან ერთ-ერთი იყო არა? Abi kim? ზმაო ვინ იყო? უმუთი. Umut mu? უმუთი? Abi ზმაო მოკალი? öldü mü? Abi ზმაო, bıçak nerede? დანა სად არის? Abi, ზმაო, abi bıçak დანა nerede? სად არის Abi, მეთქი? bıçak nerede? სად არის? დანა. გადავაგდე. გადავაგდე. Tamam, კარგი, კარგი, ვიპოვე. შენ პერანგი გამოიცვალე. პირი დაიბანე. მიდი ზმაო, მიდი. მე ამ ორზე ვფიქრობ. ორივე გვაძლევს იმას, რაც გვჭირდება. ეს ბაღი გადაღებისთვის უფრო მოსახერხებელია. ჰაკან. არა გჭირს. დუიგო. ჩვენ ხომ თავიდანვე ყველაფერზე ღიად ვილაპარაკეთ. ვერ მივხვდი, რას გულისხმობ. შენთან ყოველთვის გულწრფელი ვიყავი. თავიდან სერიოზული ურთიერთობა შენც არ გინდოდა. საინტერესოა, როდის ჩამოგვიყალიბდა ურთიერთობა, რომელზეც სუდეს ელაპარაკე. როდის მივედით ამ ეტაპამდე? რამე გამოვტოვე? სუდესთვის მე არაფერი მithქვამს ჰაკან. თვითონ მიხვდა, მკითხა. მოპასუხე, რომ ტყუილი იყო. Ya bu kadın რაც არ არსებობს, იმას როგორ მიხდებოდა? უბრალოდ არ მინდა ფუჭი იმედი გქონდეს და გული გიტკინოს. ეს არც არასდროს მინდოდა. კარგი, არც ახლა გვიან. სჯობს ყველაფერი გაფუჭებამდე გამოსურდეს. არ ინერვიულო, სხვა კომპანიაში ადგილს მოგიძებნე. ჩემი გათავისუფლება თუ გინდა შეგიძლია პირდაპირ მითხრა. ჩემზე ზრუნვა არ არის საჭირო. უბრალოდ ვცდილობ ჩემი პოზიცია ღიად დავაფიქსირო და შენგანაც იგივე ველოდები, სულ ეს არის. ყველად ნუინერვიულებ. სუდი ბოლო დღეებია არაადეკვატურია. რაღაცას ბოდავს. მეტი რაღა გითხრა. შენ შეგეძლო გეთქვა ტყუილიაო. ამის თქმა რომ დამოდა. მასთან მაინც არ ვიტყოდი. რომ დამშვიდდები, მერე ვილაპარაკოთ თუ გინდა. ჯუა დღის შემდეგ ყველაფერი გააუქმეთ. ისმე. უმოთი საავადმყოფოში მივიყვანე. პოლიციას ყველაფერი მოუყევი. რა მოუყევი? ის რომ კართან დაჭრეს და სასწავლებლიდან მომავალმა ძმა მიპოვა. კარგი, მთავარია ოპერაციამ წარმატებით შეაიაროს და უმუთმაც იმავე ჩვენება მისცეს. შენ კაფეში იყავი და გირეკავ. როგორი ვარგისებიც არ უნდა იყოთ, მე მაინც მამა ვარ. უმუთი კარგად არის? საოპერაციოდ შეიყვანეს. ასე მშვიდად როგორ ხარ?
ფრჩხილების კუნეტა სიტუაციას თუ შეცვლის, მითხარი მეც და გეხმარები. შენზე მეტად ნერვიულობ. ჩვენი ძმა რომ დაიჭირო, კაფეს მამა 2 დღეში მოუღებს ბოლოს. შიმშილი ცულია მოგხვდება, გესმის? ვნახოთ ამ ზღაპარს პოლიცია თუ დაიჯერებს. ახლა მთავარია უმუთი რა სიტყვის. აქ ყოფნა აღარ შემიძლია, წამოდი გარეთ გავიდეთ. ზელიხა, ალი, მომისმენეთ, ახლა აქ პოლიცია ჩვენების შემოსართმევად მოვა. ზუსტად ის უთხარით, რაც მე. ჩემი ძმამის გამო ახლა სიკვდილს ებრძვის, შენ კი მან შეესწყვიტე. ნუყვერი. განზრახვა არ გაუკეთებია. უბრალოდ ომოთმა მისი ძმა წააკეზა და რით წააკეზა. ჩემმა და ასეთი რა გააკეთა. რა გააკეთა და გააბრაზა. ახლა ამაზე ლაპარაკის დროა, შენ ძმას პირობითი აქვს. ციხეში რომ ჩასვან. ზაფერ, ჩემ შულს რამე თუ მოუვა, ერთადერთი ადგილი სადაც შენი შვილი წავა, საფლავი იქნება. გაიგე? კარგი, დამშვიდდი. ცუდზე ნუფიქრობ. მუსაც ძალიან უნანობს. ამაში დარწმუნებული ვარ. Musa da çok pişman, yeminle yani. მის სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრება. რეანიმაციაში გადაყვავს. შეიძლება ვნახო. მხოლოდ იმ განყოფილებიდან გამოყვანის შემდეგ. გამოჯანმრთელებას უსურვებ. დიდი მადლობა. მადლობა. აი ხომ გითხარი, ყველაფერი კარგად იქნება მეთქი. დასხედით. მიდი შვილო. მაღაზიაში რამეს ვიყიდი და მოვალ. Ben bir şeyler alıp ესეც ასე. Şöyle alalım. აქეთ წამოგძანდით და მოგხედავენ. მიდი მიპასუხე. რა დაგემართა? დეიდე ზელიხა. დილიდან გირეკავთ. ვინერვიულე რომ არ მიპასუხეთ. ყველაფერი ხომ კარგად არის? დეიდე ზელიხა. რა მოხდა? ნუ მაშინებთ. ღმერთო ჩემო რა? უმუთი კარგად არის? მითხარით სად ხართ? კარგი, ახლავე მოვდივარ. რომ მაცვია უკეთესია, ამას ვიყიდი. როგორც გნებავთ? ეს ნახეთ, ზუსტად თქვენი სტილია. კარგი, ვყიდულობ. დუიგო, ჩვენ ასე შევთანხმდით? რას გულისხმობ საყვარელო? იმ დღეს ხომ გელაპარაკე, გთხოვე ჩვენ შორის დარჩენილიყო. ხვდები რა მდგომარეობაში ჩამაგდე? საყვარელო, მე არავისთვის არაფერი მithქვამს. მისთვის მიგინიშნებია, არაფრის თქმას რას ეძახი? საყვარელო, როცა მივხვდი რომ ცუდად გამომივიდა, ვეცადე გამომესწორებინა. ჰაკანი ისე გაბრაზდა. მაპატიე, მაგრამ მისგან ასეთ პასუხს ნამდვილად არ ველოდი. არავისთან აღარ მინდა მეგობრობა. რადგან ადამიანებს ენის გაჩერება არ შეუძლიათ. შენ სხვანაირი მეგონე, მაგრამ ვცდებოდი. ისმენ ძმაო, სად ხარ ძმაო? დღეს ვისაც დავურეკე, არავინ პასუხობს. ნავით ვსერნავდი, რა კარგია.
ეს მინდა და თავი ვერ მოვაბი. არა უშავს. შემდეგში ერთად გავისეირნებთ. მომშვიდობა. როგორ ხარ? ძმაო, ჩვენს ადგილას მივდივარ. თუ მოხვალ მოგიყვები. ხო, მოდი ძმაო. კარგი მეგობარო, დამელოდე. დროებით. არ ატარებს. რას ამბობ? არც ამას? მართო ჩემო. ერთი წუთი. გამარჯობა. სავაჭრო ცენტრში ვარ. ჩემი ყველა ბარათი დაბლოკილია, რა ხდება? რაღაც სისტემური შეცდომაა. ჩემი ნივთები გადადეთ. აუცილებლად მოვალ და წავიღებ. კარი გამიღეთ. კარი გაღე. შენ კი სულთა ჰაერზე გაისეირნე. ძმაო, მიდი. გამიღე ძმაო. რა ჩაიდინე. ჩემი და რომ მომკვდარიყო, ალე შეჭერდი. წადი მომიხედავ. ისე მომხედავ როგორც ჩემს დას, მეც დამჭრი. უფრო ძმას წესიერად ელაპარაკე. ჩემი ძმა მგულელი ვერ იქნება. არც შენი და წმინდანი. წადი და გითხრა რა ჩაიდინა. არ სჭირდება კაცი, რომელიც არ უყვარს. რა დაგიშავა? თავი არ დაგიხარა? რა დაგიშავა? შენ აზირალაო. საკმარისია. მართლა საკმარისია. შენ ხელი შემიშალე. შენი და კი გაიქცა. შემაჩერე და ეს შედეგიც. შენი პატიოსანი დაიგო. ორი ღამე გარეთ ეგდო. ღირსება და ნამუსი იმ კაცს შეატოვა. მერე კი თითქოს არაფერი მომხდარა. მოვიდა და თვალებში მიყურებდა. ისმის? თვალებში. უკაცრავად ხალბატონო. ბატონი მეთეს ბრძანება რომ არ შეგიშვათ. ჩემს კომპანიაში, ჩემსავე და არსებულ კომპანიაში შესვლის უფლებას არ მაძლევთ? ნუ გამაგიჟებთ, გამატარე. რა ჯანდა ბაგჭირს? რა საკეთებ? მე ვალდებული ვარ ბრძანება შევასრულო. გადაეცი რომ ყველაფრისთვის პასუხს აგებს. დეიდე ზელიჰა, როგორ არის? კარგად იქნება ხალე. კარგად. და მოსასად არის? შესაძლოა რომ ვიყო აქ მოსვლას ვერ გავბედავდი. ეს რას ნიშნავს? გენდობოდნენ, ამიტომ სახლში რომ არ იყო, პანიკა არ ატეხეს. მაგრამ იცოდე, მომხდარში ბრალი შენც მიგიწვის. ჩემს ძმას ხომ იცნობ? თუ მისი დაცვა არ შეგეძლო, თავი მაინც დაგენებებინა. შერას ბოდო. იცოდე? შენც და შენს ძმასაც ორივეს ერთად გიჩვენებთ. კარგი ხალე, ნერვიულობისგან სისულელნაებს ამბობს. ყველანი შოკში ვართ. ვიცი რასაც ვამბობ. სიმართლეს არ ვამბობ, არ მოგერიდოს. თუ რამე გაქვს საქმე, კიდევ მითხარი. საერთოდ ვინ ხართ? გოგო იქ სიკვდილს ებრძვის, თქვენ კი აკრაზე მელაპარაკებით. კარგი, საკმარისია, გაჩუმდით. წამოდი, გავიდეთ. დეიდე ზელიჰა, უმოთი უნდა ვნახო. ჯერ ვერ ვნახავ ჩვილო. უკაცრავად შეიძლება დაგელაპარაკოთ.
ძალიან გთხოვთ. ისე იქცევა, თითქოს არაფერი დაუშავებია. აქ მოვიდა და მსახიობობს. არ გიცხვენია რა? გოგონო ბოდავ, გონს მოდი. დღეს მას ხვალკი შეიძლება ეს ჩვენ შეგვემთხვას. ჩვენი ძმის გამართლება შეუძლებელია. Olacak hiçbir tarafı yok. Kendine gel Allah aşkına. Hanımefendi. ქალბატონო, რამდენჯერ გიხსნათ? რეანიმაციაში პაციენტის ნახვა არ შეიძლება. ძალიან გთხოვთ, ვიცი რომ გაწუხებთ, მაგრამ გამიგეთ სერიალებიდან ვიცი რომ ხალხს უშვებენ. Giriyor insanlar. და ამ სერიალებს მე ხომ არ ვიღებ. Hanımefendi. Hemşireler nasıl? აბა ექთნებს რომ უშვებთ? Beni de onlar. მეც მათნაირად ჩავიცმევ და Ne შევალ. derseniz onu yaparım. Bir dakika. ექიმო, ძალიან გთხოვთ. Ne olur bir dakika. ვერ ვსუნთქავ, თითქოს რაღაც მახჩობს. Nefes alamıyorum. გთხოვთ, მხოლოდ ერთი წუთი. Gözünüzü ძალიან seveyim. გთხოვთ. Bir dakika. მხოლოდ ერთი წუთით და არც ერთი წამით მეტი. იცოდეთ, სანანებელი არ გამიხადოთ. კარგი, მადლობა ექიმო. თვითონ უნდა მოეყოლა, მაგრამ ad გადაწავიდა. რადგან იცის რომ ვერ გავჩნდებოდი. ესე იგი ამ სახლში ეს ამბავი მხოლოდ მე არ მცოდნია. შენც არაფერი არ გითქვამს? ოჩახ. რაგიბ საყვარელო, ეს გუშინ მე შემთხვევით გავიგე. სანაძლეოს ეხება. სხვა არაფერი ვიცი. მეგობართან სანაძლეო დაუდია, მუშაობა დაუწყია. არ გითხარი, რადგან ვიცოდი, გაამართლებდი. გონია არ გიცნობ? იმ გოგოს შესახებ არაფერი ვიცოდი. ხმა არა მოუღია. წარმოდგენა არ მაქვს, სად შეხვდა. სად ნახა ეს გოგო, არ ვიცი. საყვარელო, გავარია კარგად აღზრდილი ადამიანი იყოს. არ არის საკმარისი. ვინ იცის საიდანაა, როგორაა გაზრდილი, განათლებული თუა. ვერც კი წარმომედგინე, რომ ამაზე თუ მომიწევდა ლაპარაკი. მაგრამ ყველამ შესაფერისი უნდა მოძებნოს. ჯერ ახალგაზრდა, დანარჩენს შენასწავლე. ვერავის ვერაფერს ვერ ვასწავლე. გუშინ გაცნობილ გოგოზე ამდენს რატომ ლაპარაკობთ? მე ვუთხარი, ოჯახი გავიცნოთ. გავიგოთ ვინ არიან მეთქი. რა თქმა უნდა, რბილად არ მithქვამს. დანარჩენზე შენ დაელაპარაკე. ნეტავ ახლოს სად არის? ისევ იმ გოგოსთან? საყვარელო, მომეცი ტელეფონი. დამშვიდედი. დაწყნარდი ახალგაზრდა. მისი შეზღუდვა სწორი არ იქნება. მეგობრულად ველაპარაკოთ. დამშვიდდეთ, ყველაფერი კარგად იქნება. არ ინერვიულო. რა უნდა იქნა? მაშინ მე ქორწილზე ხომ არ დაგთანხმდებოდა. ამ ყველაფრის შემდეგ მაინც კარგად მოგსაულა. ვერ ხვდები, რაზე ხარ გაბრაზებული, მართლა არ მესმის. ძმა ვეგარაფერ შუაშია. ჩემთვის ჯერ კიდევ არ დაურეკავს. ძალიან ნერვიულობ. ოზან, რამე რომ მოსვლა და აუცილებლად გაიგებდი. მისი მეგობარი მაინც დაგირეკავდა. რა ქვია? ალე. ო, ალე დაგირეკავდა. მისმინე მეგობარო, ერთადერთი რაც გევალება საქმის ბოლომდე მიყვანა. ცხადია, დედაშენს ვერ დაუსხლდები. პირველ რიგში მას უნდა დაელაპარაკო. ჯერ ომთან მინდა საუბარი. მართალი ხარ. მელოდებიან, გავიქეცინ. მე ცოტა ხნით დარჩები. უკაცრავად. ოზან, რას აკეთებ? კარგი. იცოდე, ნავით ერთად მალე უნდა გავისეირნოთ. ვირდები წამოვალ, დროებით ძმაო. კარგად. უმოთ. საყვარელო. აქ ვარ. ჰალე. მე ვარ ჩემო საყვარელო. აქ ვარ შენს გვერდით. წასვლა და ჩემი დატოვება არც კი გაბედო, თორემ არ გაპატიებ. ოზან. ოზანი, მისთვის თქმა სულ და მავეწყდა. როგორ გავსულელდი?
როგორც კი აქედან გავალ, დაურეკავ აუცილებლად. არა, არ დაურეკო. უმოთ ჩემი მართლა გესმის? ოზანს არ დაურეკო, საყვარელო, ნერვიულობით მოკვდება. არავითარ შემთხვევაში არ დაურეკო. გთხოვ. კარგი, შენ არი ნერვიულა. თორემ ექიმი მომკლავს. 1 საათი ვახვეწე, რომ აქ შემოვეშვი. კაცი კინაღამ გავაგიჟე. კარგი, შენ თუ არ გინდა არავის დაურეკავ, არც ოზანს. არ უთხრა. არ უთხრა. კარგი, საყვარელო, არ ვეტყვი. გეშინია არა? მუსა გაიგებს და მას რამეს დაუშავებს არა? პირდები. სანამ უკეთ არ იქნები, არაფერს ვეტყვი. ახლა კი დაისვენე. ძალიან გთხოვთ, გამობრძანდით. ვერ დავიცავი. ვეცადე, მაგრამ ვერ შევძელი. შეცდომას ერთხელ რომ უშვებ, მერე სწორ გზას ვეღარ პოულობ შვილო. სულ ამის ახსნას ვცდილობდი, მაგრამ ეს არის ახალგაზრდობა. რა უნდა გავაკეთო? როგორ შევძლებ მის დაცვას? მართმა დასწავლოს ასეთი გამოუვალი მდგომარეობა. არაფერი შემიძლია. სრულიად უმწეო ვარ. უმწეო. შვილი უნდა დამეცვა. და ვერ დავიცავი. დეიდა ზელიხა, ნუ ნერვიულობ. ყველაფერი კარგად იქნება. ამან ბავშვი მხოლოდ მუსაა დამნაშავე, სხვა არავინ. უმუთი როგორც კი გამოჯამრთელდება, ოზანს გაყვება ცოლად და ყველაფერი კარგად იქნება. ოზანი არაჩვეულებრივი ბიჭია. უმუთი ძალიან უყვარს. იმ ნაძირალა სახელი ჩემთან არ ახსენო. სად არის? დეიდა ზელიხა უმუთმა გამორთყილა, არ დაურეკო, არაფერი უთხრაო. ალბათ მუსას ეშინია, თორემ ერთი ზარიც კი საკმარისია აქ რომ გაჩნდეს. მოიცადე. ეს როდის გითხრა? როდის ელაპარაკე? ექიმს ვევედრე. შემიშვა მეთქი და შემიშვა. მეც მინდა. არა, არა. ექიმს დავპერდი, არავის ვეთქვი მეთქი. მხოლოდ 1 წუთით შემიშვა. უმუც ძინავს, არ ინერვიულოთ. კარგად არის. კარგად არის? ხო. თქვენ რამე ჭამეთ? არ მინდა, არ მშია. ალი სად არის? ბავშვი არ გინახავთ? ჩვენ ვიფიქრეთ, თუ არაფერში გჭირდებით, სახლში წავალთ. ალი თუ სახლშია, შეგატყობინებთ. რამე თუ დაგჭირდეთ, დაგვირეკეთ. კარგი? კარგი, წადით, მე აქ ვარ. დეიდა ზელიხასთან. მამა სახლში წაიყვანეთ. დეიდა ზელიხა. მე მალე დავბრუნდები, რამე შევჭამოთ. მშიერი ყოფნა არ შეიძლება. მადლობა შვილო, არ მინდა. მაპატიე, მაგრამ უმუც მეც ახლახანს დავუკავშირდი. სად არის? ერთად თუ ხართ დამალაპარაკე. არა, არა, ჩემთან არ არის. ძლივს დავუკავშირდი. დეიდა ზელიხასთან ერთად ყოფილა. რატომ არ შემატყობინა? ტელეფონი დაუჯდა. ორივეს? ისე ვერ დამიკავშირდებოდა, როგორც შენ? ოზან მხოლოდ ის შემიძლია გითხრა, რომ უმუთი კარგადაა და მუსა არაფერ შუაშია.
მალე თვითონ დაგიკავშირდება და ყველაფერს აგიხსნის. ჩემთან მოსვლასაც არ აპირებს, ნათესავებთან რჩება. მალე რა ხდება? მე მეტი არაფერი ვიცი. მაგრამ კარგი ხმა გქონდა, რამე რომ მომხდარიყო მივხვდებოდი. უმუთი რომ დაგირეკავს დანარჩენი მას კითხე ოზან, ამა მშვიდობის. დეიდე ზელიხა. ალი სად არის? ტელეფონს არ პასუხობს. შეტყობინება გამომიგზავნა მეგობართან ვარო. იმედია მუსასთან არ წასულა. ალბათ მუსას ნახვა არ უნდოდა და მეგობართან წავიდა. არ ინერვიულოთ. წამოდით. კარგია თუ მეგობართან არის. შვილო შენ რა დამცინი? როგორ დამშვიდდე? ჯერ კიდევ გუშინ კითხე რა ხდება მეთქი. რატომ არ მითხარი არაფერი? დედა მინდოდა დამჯდარიყავი, მე ფიქრა, გადაწყვეტილება მიმიღო. მე უმოთისთვის მეკითხა. ბოლოს და ბოლოს ეს ჩვენი გადასაწყვეტია. ასე არ არის მამა? ასეა ჩვენ რატომ უნდა გვეთქვა? ქორწილის მოსაწვევს რომ მივიღებდით, მაგისთვისაც მადლობა უნდა გვეთქვა, არა? დედა კარგად იცი რომ ამის თქმა არ მინდოდა. შვილო მე მხოლოდ ის ვიცი რომ დიდი სისულელე ჩაიდინე. ხომ უნდა დაფიქრდე რას აკეთებ? უმოთმა თავიდანვე იცოდა ვინც იყავი. შენი საქციელი კი გულუბრყვილობა კი არა, სისულელეა. ადამიანს არც კი იცნობის ელაპარაკო. ეს საქციელი არ შეგეფერება დედა. მალე იმასაც ეთქვი რომ შენი შესაბერისი არ არისო. ორსულად არის? რა? ასე რას მეყურავთ? ვცდილობ გავერკვე, ასე რატომ ჩქარობთ? დედა, შენ არ ცდილობ გაიგო. ბუზისგან სპილოს ნუ გამოიყვან. ბავშვი აღარ ვარ. არც სულელი. უბრალოდ მოვედი რომ ჩემი ამბავი გაგიზიარო. მომისმენ თუ არა მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ჩემს საყვარელ ქალზე, რომელსაც არც კი იცნობთ, ასე ვერ ილაპარაკებთ. უმოთი მიყვარს და ცოლად მოვიყვან. და სალაპარაკო, არაფერია. მაშინ ჩვენი აზრი რაში გაინტერესებს? წადიდე ცოლად მოიყვანე. მაგრამ ეცოდე რომ მე თანახმა არ ვარ. კარგად აგიხსენი? შვილო, სალაპარაკო თუ არაფერია, ჩვენთან რატომ გამოხოდი? ავნერვეულდი და უცებ წამომცდა. ამის თქმა არ მინდოდა. მაგრამ მამა შეხედე დედა როგორ იქცევა. გოგოსთან მივიდა და უთხრა მაპატიე. დედა ჩემს ეჭვები აქვს და არაფერი გამოგვივა მეთქი? ასე გამზარდეთ მამა? მე სწორად ვიქცევი. მართალი ხარ შვილო, ასე არ გაგვიზრდი ხარ. მაგრამ ასეთ სიტუაციაში თავის კონტროლი უნდა შეგეძლოს. ასე არ შეიძლება. დედა შენის მართალია. შენი მოსაკუთრეები არ ვართ, მაგრამ ჩვენ არც მტრები ვართ. ოჯახი გავიცნოთ. ვნახოთ. აზრი ჩვენს ხომ უნდა გკითხო. უფლება არ გვაქვს რამე ვთქვათ შვილო. როცა სიტუაცია დაწნარდება, ამაზე ისევ დაველაპარაკებთ. ასე რომ ჩვენს დამშვიდდი. ზედმეტი ნუ მოგდის. გითხარი დაველაპარაკოთ მეთქი. შენ კი მაშინ უჩხუბზე გადახვედი. და შენ რატომ გაჩუმდი? რამდენი რამ მითხრა, შენ კი უბრალოდ უყურებდი. რა აღარ მითხრა? თითქოს ვაჭარბებდე. ბუზისგან სპილოს ნუ გამოიყვანო. ძალიან სასაცილოა. მიდი დამცინე. მირჩევნია ცუდი დედამთილი ვიყო, ვიდრე ჩემმა შვილმა ის ხელმოცარული მოიყვანოს ცოლად. შეიძლება იმ გოგომ ჩვენი ბიჭის ვინაობა მართლა არ იცის. ჯემ ილმაზე ხომ არ არის რომ ყველა იცნობდეს. გეყოფა. არა, სულაც არ ხუმრობ. გოგო გავიცნოთ და მერე შევაფასოთ. თუ რამე არ მოგეწონება, მერე ვილაპარაკოთ. იცი, ის ჩვენი ოჯახის შესაბერისად არ მიგაჩნია და ასე ამიტომაც იქცევი. მაგრამ ჩვენ ვერ გადავწყვეტთ, ვის მოიყვანს სულაც ჩვენი შვილი.
ამ საკითხთან დაკავშირებით ასე არ უნდა დაუპირისპირდეთ. რა გებ ნერვიულობის განკვდები? ძალიან გთხოვთ ავიდემანებე. ამ თემაზე ნუ ღარ მელაპარაკების შეწყვიტე. თუ ძალიან გინდა ის გოგო გაიცანი. ჩემს აზრს თუ არ გაითვალისწინებთ, მოიყვანეთ. გასაგებია. აქ თუ დარჩები, შენს რისხვას ვეღარ გადავრჩები. ჯობს გავიქცე. ღამე მშვიდობისა. გვერდით ოთახში ვიქნები. ხვალ შევხვდებით. ვერ წარმოვიდგენდი ცხოვრებაში ოდესმე ვინმე სერიოზულად თუ შეგეყვარდებოდა. გაბრაზებული კი ხარ. მაგრამ თვალები მაინც გებრწყინავს. თუ ის გოგო მართლა ისეთია, როგორც შენ ამბობ, მაშინ მამა შენის გულს მოიგებს. მერე კი ყველაფერი მარტივად იქნება. არ მოიწყინო. რამდენჯერმე სანაძლეო მამამისთანაც დადო. უთხრა ჩემს მეგობრებზე უკეთესი ხალხასი მექნებაო. მან ქანაზე დანაძლებდნენ. მომავალ კვირას ეს სანაძლეო მთავრდება. ოზანი უნივერსიტეტში დაბრუნდება. სწავლის დასრულების შემდეგ კი 2 წლით ამერიკაში მიდის. მაგისტრატურაში სასწავლებლად. არ მეგონა ასე შორს თუ წავიდოდა საქმე. ამიტომ ჩემი შვილის ნაცვლად ბოდიშს მეგიხდი. სხვა არაფერი შემიძლია. მირთვი ძმაო. ზელიჰა, მადლობა ღმერთს პალატაში გადაიყვანეს. შენ საიდან იცი? ექიმისგან ახლა ხანს გამოვედი. გოგონა მომითხრეს. ექიმმა დაუზახაო, მე კი შენ გეძებდი. მადლობა ღმერთს უკეთ არის. მოდი, მოდი აქ. დაჯიქი. რადგან გულს მოვიდა ალბათ, ჩვენების ასაღებად პოლიციელებიც მოვლენ. შენ ხომ დაელაპარაკე და დაარწმუნა, რომ მუსა არ უნდა ახსენოს. ის უთხრას, რას მიგითხარი, რომ სხვადასხვა ჩვენება არ გამოვიდეს. როგორ გონია დამიჯერებს? მუსას ამაზე იქამდე ეფიქრა, სანამ ჩემს გოგოს დაჭრიდა. ახლა როგორ დავიცვა? როცა ადამიანი ანერვიულებულია, თავს ვერ აკონტროლებს ზელიჰა. შენს ხომ განერვიულდი? მას თავში ჩაარტყი. ის კაცი მოკვდა. მუსაც ნანობს. თუ გინდა შენს გოგოს აუხსენი, მამამისი როგორი არამზადაც იყო. შენთან ხელიც კი არ მოაწერა. მოუყევი როგორ გცემდა ხოლმე. მოუყევი როგორ გაგამწარა და ყველად გახცია. მოუყევი როგორ დაგიცვათ იმ ადამიანმა, რომელიც ცუდი ჰგონია. იმ ღამეს მე რომ არ გამოუჩენელიყავი, კარგად იცი რაც მოხდებოდა. საკუთარ თავზე მოუყევი. შენ თუ გაგიგებს, ჩემ შვილსაც გაუგებს. გაიგე? ხომ გესმის? ასე გააკეთე.
შვილო. ჩემო უმოთ. ღმერთმა ჩემი ლოცვა შეისმინა და შენი თავი დამიბრუნა. მადლობა ღმერთს. შენ და ალის იმედები გაგიცრუეთ, დედა. სად არის? მოვა. მთელი ღამე შენთან იყო. სახლში ძლივს გავუშვი. ადამიანები ვართ, შვილო. შეცდომებს ყველა ვუშვებთ. თავს ნუ დაიტანჯავ. შენი დაცვა ვერ შევძელი. ახლა რაც არ უნდა მოხდეს, მუდამ შენს გვერდით ვიქნები, შვილო. ჰალემ მითხრა, რომ თურმე იმ ბიჭს შენი ცოლად მოყვანა უნდა. დედა, ახლა ამაზე ლაპარაკის თავი არ მაქვს. მაგრამ მინდა იცოდე, რომ ეს შეუძლებელია. ყუილი იმედი ნუ გექნება. მუსა დაიჭირეს? არა. პოლიციელები ჯერ შენ ჩამოგართმევენ ჩვენებას. რატომ? არა, შენ უთხარი საკმარისი არ იყო? არაფერი გითქვამს. ჩემთან იმისთვის მოხვედი, რომ გამაჩუმო, არა? შვილო. გამარჯობა. Merhaba. ოფიცრებო, arkadaşlar. რამე ხომ არ გაარკვიეთ? Bir gelişme რამე var ესე mı? ახლა ხომ არ არის? Araştırıyoruz. გავარკვევთ. Hastanız ავად kendisine იმყოფებონს მოსულა. Doktoru konuşmamız ეკიმმა için ნება izin მოგცა რომ დავალაპარაკოთ. თავისუფალია? Annesi დედამისი იყო gelmiş შესული. yanına, ben bir ახლა bakmak ვევნახავ. istedim. Şu ერთი dünyada აუხდენელი içimde ოცნები kalan დამრჩა. bir şey var, biliyor musun? იცით რა? Ne o? Hı? Ne? რა? Şu üniformayı giymek. აი ამ ფორმის ჩაცმა. Çok isterdim. პოლიციელობა ძალიან მინდოდა, მაგრამ არ მასწავლეს. Unutmadılar. ვერ ვისწავლე. ვერაფრით ვერ ვისწავლე. შენ სასიკეთოდ ჯობს გაჩუმდე. ჩემს სასიკეთოდ? დედა რას ამბობ? ვერ ხედავ რა დღეში ვარ. მეტი რაღა უნდა გამეკეთოს. არ მესმის მათი ასე რატომ გეშინია? მუსას ზაფერი დასჯის. მუსას უფლებას აღარ მივცემ მოგიახლოვდეს. და რა სიზამ? როგორ დამიცავ? კარგი. იმას გავაკეთებ, რაც გინდა. მაგრამ ერთი პირობით. ზაფერს დაშორდები, ალის წავიყვანთ და სახლიდან წავალთ. რადგან ჩვენზე ღელავ გვაჩვენე, რომ ჩვენ გვირჩევ. უნდა დამპირდე. დედა. Memur arkadaşlar. ოფიცრები მოვიდნენ. Buyurun. მოგრძანდით. geçmiş olsun. მალე გამოჯანმრთელებას გისურვებთ. მადლობა. Yormadan რამდენიმე კითხვა გვაქვს. რა თქმა უნდა. biz olayı შეგიძლიათ მოგვიყვეთ რა მოხდა? ზელია. რა მოხდა? დაიტანხმე? ჯობდა იმ დღეს პოლიციაში წავსულიყავი და შენთვის თავი არ დამეხარა. აქამდე სასჯელს მოვიხდიდი. უმადურები ხართ, არ დამიფასეთ. არ დამიფასეთ, რაც შენ და შენ შვილებს გაგიკეთეთ. ჩემი რომელიმე გოგო, ასე რომ მოქცეულიყო, იგივე დაემართებოდა. მათ ერთმანეთისგან არ ვანსხვავებთ. ისმინე? უმოთის შეყვარებული ის ბიჭია, ტაქსით რომ გამოუგშვა. მომასეა. სიმართლე მითხარი, იცოდე მაინც გავარკვევ. რა გინდა? შენს გოგოს დავეხმარები და იმ ნაძირალას ვაჩვენებ, რომ უპატრონო არ არის.
მითხარი, ის არის თუ არა? რა ქვია? ოზანი. ოზანი. შენი და კარგად არის, ჩვენებას აძლევს, ყველაფერი რიგზეა. როგორ თუ ყველაფერი რიგზეა. ბიჭო, რას მიგითხები? მომისმინე, იგივე აღარ გაიმეორო. წესერად მოიქცევი. თავს გააკონტროლებ, გაიგე? დანარჩენზე სახში ვილაპარაკებთ. Tamam. Gerisini gelince evde konuşacağız seninle. Eyvallah. მადლობა, мама. Yiğit. იღით, Gel bakayım აქ böyle. მოდი. Şu მიდი, სიმითი და საუზმესთვის სხვა რამეს მომიტანე. ძმაო, როგორც იქნა, ჯამა გაგახსენდა. ალბათ კარგი ამბავი გაიგე. უმოთი როგორ არის? კარგად არის? ან პოლიცია? გეყოფა ძადი. მიდი განიძერი, მიდი. ყველაფერი ოფიციალურად მოუგვარებია. სააგენტო რომ დავაარსე, გარკვეული მიზეზების გამო კომპანია მეთეს სახელზე გავაფორმეთ. როცა მეთემ სამსახური დაკარგა, ისიც ჩვენთან მოვიდა სამუშაოდ. მთავარი სააგენტოს სწორედ ასე გავხსენით, მეგობრული კომპანია. დამხმარე სააგენტოს კითხვები არასდროს შემიმოწმებია. არც ანგარიშებს უყურებდი, არასდროს ვამოწმებდი, რადგან ჩვენთვის ფული არ იყო მთავარი. 20 წლის განმავლობაში ერთი პრობლემაც კი არ მქონია. რატომ არ უნდა მქონოდა ნდობა? ბრმად ვენდობოდი სულელივით. ყველაფერი მე ავაწყვე. ისიც მუდამ ჩემი მადლიერი იყო. მუდამ მადლიერი. რას წარმოვიდგენდი თუ ასეთ მახეს დამიგებდა? უმადური. თავხედი. ცხოველი. არა, ცხოველი რამეში მაინც გამოგადგება. ცხოველს ნუ დავამცირებთ. ერთ დღეში ხელცარიელი დამტოვა, წარმოგიდგენია? გავგიჟდები. ალბათ საბოლოოდ მკვლელად მაქცევს. სახლი რომ გაყიდოთ? სახლიც მის სახელზეა გაფორმებული. კრედიტის უმეტესობა ვინ გადაიხადა, რა თქმა უნდა მე, მაგრამ მასზეა გაფორმებული. საბუთებში მისი სახელი წერია. ომიცი პიგერსულენი შიში აქვს, ვინმე არ დაესხას თავს. იმ დღეს სალონში აქეთ-იქით დარბოდა. ახლა კი ერთი კვირა სალონში აღარ ივლის. დარწმუნებული ვარ, შენი ნახვა ყველას უნდოდა. ფატიხი ყველას შეკრებას და საღამოს წამოყვანას აპირებდა, მაგრამ ვუთხარი, რომ ექიმი ბევრ მნახველს არ შემოუშვებს. მეც ძლივ შევდივარ მეთქი. და გადაიფიქრეს. კარგად მოგცაულ ხარ. ყველას მადლობა გადაეცი. უმოთ. არ მინდა დაგღალო, მაგრამ ეს რომ არ გკითხო, ინტერესით მომკვდები. ოზანს ფატიხისთვის უთქვამს, უნდა დავქორწინდეთო. საწყალი დედა შენი კი ფიქრობს, რომ ოზანმა მიგატოვა. ვიცი ეს გამოხედვა რას ნიშნავს. ნეტავ ახლა რა მოიფიქრე. სიამაყის გამოწახვედი და ყველაფერი შენებს მოუყევი, არა? ძალიან კარგად გიცნო. როცა ოდნავ მაინც ბედნიერი ხარ, შიში გიპყრობს. ბიჭი, ცდილობ შენგან პასუხი მიიღოს. აღარ ვიცოდი ტელეფონზე რა მეთქვა. ალე. შეგიძლია გაჩვმდე? თუ მეტყვი ოზანს რატომ ტანჯავთ და არაფერს ვეუბნებით კი? იმიტომ რომ რაც ოზანზე ვიცით, ყველაფერი ტყუილია. მართალი მხოლოდ მისი სახელია. კარგი რა. ეს როგორ უმოთ? მიდი. მომიყევი. მიდი, ყველაფერი მითხარი. შეგიძლია წყალი მომაწოდო. ნაღდი ფული? კომპანიის ანგარიშზეა. თანაც ანგარიშზეც აღარაფერია. ყველაფერი ბატონი მეთეს ანგარიშზეა. მიითვისა.
მიდი, მითხარი რომ სულელი ვარ. არ მოგერიდოს. არა, რას ამბობთ ქალბატონო სუდე? მიდი თქვი რომ სულელი და გულუბრყვილო ვარ. მითხარი იმიტომ რომ ასეთი ვარ. სულელი. ნამდვილი სულელი. თუ ადამიანს ფაქქვეშ გაეგები და ყველაფერს გაუკეთებ, რაც სჭირდება, მაშინვე მოგიშორებს. მოგისვრის. შემომხედე მაგალითი ჩემგან აიღე. მე შენ ძალიან მეყვარხარ. შენი გულისთვის მოვკვდები. ამას მხოლოდ მაშინ ამბობენ, როცა ბევრი ფული გაქვს. დანარჩენი ზღაპარია, ყველაფერი ტყუილია. იცი რომ ცნობილი ადამიანები, მიმარ ქემალიტინი, ჰაჯი თარიფი, ითრი, მამასაც კი არ ენდობოდნენ. ვერ გაიგე არა? თურქული ფულის კუპიურებზე გამოსახულ ადამიანებზე გეუბნები. ირგვლივ მოიხედე და თვალთა ხედვა გაიფართოვე. ქალბატონო სუდე, ცოტა თანხა მაქვს დაგროვებული. არ ვიცი გეყოფათ თუ არა, მაგრამ სანამ თქვენს ფულს დაიბრუნებთ, გამოიყენეთ. იმასაც კი ვერ გეუბნები, ჩემთან დარჩი მეთქი. არ ვიცი ხელფას როდის და როგორ გადაგიხდი. გესმის? ქალბატონო სუდე, თქვენ ეს საქმე კარგად იცით. ბატონ მეთეს კი არაფერი გაიგება. მომავალ წელს ანგარიში თქვენს სასარგებლოდ შეიცვლება. გოგო, შენ ხომ არ გაგიჟდი? გაიქეცი და თავს უშველე სანამ დროა. მიდი, წადი, გაიქეცი. ქალბატონო სუდე, მე ძალიან ბევრი ბიზნესმენის ასისტენტი ვიყავი, მაგრამ თქვენნაირი კეთილი ადამიანი არასდროს შემხვედრია. დედა ჩემი სამკურნალოდ, საზღვარგარეთ გააგზავნეთ. და ის თქვენი წყალობით გამოჯანმრთელდა. კიდევ რომელი ერთი ჩამოვთვალო. ადამიანს შუა გზაზე არასდროს ტოვებთ. ვერც მე მიგატოვებთ. სულალქას სულელი ასისტენტი ყავს. პირდები რომ სანაძლეოს მოიგებ, აუცილებლად. დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, შვილო. დედა შეიძლება ისე ვილაპარაკოთ. გუშინ ზოთა ზედმეტი მომივიდა. რაღაც გამახსენდა. სალონში იმ გოგოს მადაგესხა თავს, ხომ ასეა? ვინ დაგესხათავს? რაგებ შენ ბევრი რამ არ იცი. იქ რომ ყოფილიყავი, ასე მშვიდად ვერ იქნებოდი. ნეტა ვიცოდე ჩვენი საყვარელი შვილი ვისთან აპირებს ურთიერთობას. დედა, ის მისი ნამდვილი ძმა არ არის, გასაგებია? თანაც ბიჭი თუ ხებრეა უმოთმარა დააშავა. იმის თვალად მოყვანას ვაპირებ იმ ხალხთან ურთიერთობაც კი არ მინდა. ნამდვილი ძმა თუ არა, რა მნიშვნელობა აქვს? ქორწინება ოჯახის დანათესავებას ნიშნავს. იმას მივიღებ, ამას არაო, არა ასე არ გამოვა. თუ იმ გოგოს შეერთა, მის ოჯახთანაც მოგვიწევს ურთიერთობა. კართან ვიღაც იცდის, ბატონო ოზან, უმოთის მამა ვარო, ასე მითხრა. რა? აქ როგორ მოვიდა? კარგი, შემოვიდეს. მობრძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. მე უმოთის მამა ვარ. ალბათ გითხრეს.
არ მინდოდა ასე გამეცანით, მაგრამ იძულებული გავხდი. Şartlar böyle gerektirdi. თქვენ რა იცით ვინ ვარ? ან ჩემი მისამართი ვინ მოგცათ? მამამ არ იცის? მისი ქალიშვილი ვისხდება? უმუთმა ყველაფერი მიამბო. ჩემი თავის მოჩენა. მითხრა რომ მასზე სერიოზულად ფიქრობდი. და ხელის სათხოვნელად მოსვლასაც აპირებდი. ჩვენს გავიკითხეთ ვინ იყავი, რა საქმიანობდი. კარგად აღზრდილი ბიჭი ჩანდი, რადგან ჩვენი ქალიშვილის სანახმა იყო. მაგრამ ძალიან შევცდით. თქვენმა ქალიშვილმა თავიდანვე იცოდა ჩემი ვაჟი ვინ იყო. ღომერთო ჩემო, ეს რა კითხვაა? ამის მოსმენა ჩემგან გნებავთ? თავიდანვე მითხრა, ჩვენ პატიოსანი ხალხი ვართ და ჩვენს პატიოსნებას ასე უბრალოდ ვერავინ შელახავს. Emel, შეგიძლია მარტო დაგვთავო. ხდები რაც მოხდება. მაგრამ რადგან მდიდრები ხართ, ჩემს გოგოს ვერ დაამცირებთ. თუ საჭირო გახდა სასამართლოსაც მიმართავდა მედიასაც. ღირსების გარდა დასაცავი არაფერი გვაქვს. მომისმენი ბატონო. რადგან ჩემი მეუღლე აქ იყო, თავაზიანად გექცეოდი. ალბათ გეგონა არაფერს ვიტყოდი, მაგრამ მე ადანადან ვარ და ზედმეტი არაფერი მოგივიდეს. რაც მაქვს, მემკვიდრეობით არაფერი მიმიღია. ყველაფერი ჩემი ხელით არის და დიდი წვალებით შევქმენი. ამ გრძელ გზაზე შენნაირი ბევრი მინახავს. აშკარა რაც გინდა, მაგრამ ამ სახლში ვერაფერს ვერ მიიღებ. გასაგებია? ვერაფერს. მე მხოლოდ ჩემი შვილის დაცვას ვცდილობ. ეს თავიდანვე უნდა გაგაკეთებინა. სადი ძმაო, ამ სახლიდან დადი. ნუ მაიძულებ გაგაგდო, გასაგებია? თავს მეტად ნუ დაიმცირებ. იათრი, პირიქით, შენი ქსელი სამარცხვინოთ. ასე ადვილად ვერ გამოძრებით, ყველაფრისთვის პასუხს აგებთ. შენ ვისე მოხრები. რა გიქ მის დონეზე ნუ დაეშვები ძალიან გთხოვ. აქ მოდი გიო. ბატონს კარი აჩვენე. წამობძანდით. მდიდარი ადამიანების მიზანი რა არის? ფიქრობენ, რომ ფულით ყველაფრის ყიდვას შეძლებენ. იცი ვინ ვარ და რა შემიძლია? ვინ ხარ? ბანკის ანგარიშის გარდა რა იცი? ყველა ერთნაირი გგონია. მხოლოდ ამის თქმა შემიძლია. არა, დამიჯერე, მათ ძალიან კარგად ვიცნობ. ჩვენ სალონში მოდი და გოგონებს დაელაპარაკე. ერთსაც კი არ უნდა მდიდარი შეყვარებული ყავდეს. ყველი არ მითხრა. ჩემს ცხოვრებაში ისედაც ბევრი მატყუარა და თაღლითია. შენ მაინც არ მომატყუო, კარგი? კარგად ხარ? კარგად ვარ. ისეთი გოგო არ არის, პულის გარდა არაფერი რომ არ აინტერესებს. ოზან წვეულებაზე ხომ გაიკითხე ის გოგო? რა ისი რომ მანას იგივე არ გააკეთა? იმის თქმა მინდა რომ შეიძლება მანას თავიდან ვიცოდა ყველაფერი. ასეთი სუნდებლობა, ასეთი თავხედობა როგორ შეიძლება? ეს როგორი ფიქრა? ეს როგორ გააკეთა? მდიდარი მამიკოს ბიჭმა სხვა გასართობი ვერ მონახა? ჯობს რამე დაეჯახოს და მოკვდეს.
Ახლავე მომეცი მისი მისამართი. აბა რა, სახლში მისვლა გვაკლია. რაც შენ გაგიკეთა ამისთვის პასუხს აგებს უმოთ. რა ვქნათ ჰალე? წავიდეთ და დავჭრათ. იმას მაინც ვეტყვი, რასაც ვფიქრობ. აბა რა ვქნა? არაფერი მომიმოქმედოთ? ვერაფერსაც ვერ ვიზამთ ჰალე. მაპატიე უმოთ. თავი ვერ შევიკავე. ასე არ შეიძლება, ასე არ იქცევიან. კარგი რა ხალე. ყველაფერი გაირკვა და მას შემდეგ ოზანი არც გამოჩენილა. ჩვენ რომ ვიცნობდით ის ოზანი აქამდე მოვიდოდა. მაგრამ მისთვის ყველაფერი დიდი ხნის წინ დასრულდა. მისთვის ხომ აღარაფერს ნიშნავთ. გოგონია ჩემს სიტყვებს მიაქცევს ყურადღებას. ამიტომ სისულელეს აღარ ჩავიდენ. კარგი ძვირფასო და მშვიდი. ტკივა? გინდა ეგთანს დავუძახო. ერთხელ ხო წამოიყვანე უმუთის სახლე მახსოვდაშვილა. კარგი გეყოფა მიზეზების კითხვა. კაცმა ქუჩაში გამომაგდა. რა უნდა ვქნათ? მოუკლა მაგარამზადას. ისამართი მომეცი. გაჩუმდი რას ამბობ? რა სულელი ხარ? ბევრი ფული აქვს შვილა. ბევრი ფული. სულ არ მაინტერესებს მათი ფული. ღირსება ფულზე გავყიდოთ? შენ რანაირი კაცი ხარ მითხარი? შვილო, ღირსება სადღაა? ყველაფერი მოხდა. მისმინე, როგორც მინდა გეხმარე, შენ ისე დამეხმარები. 60 ბილეთი ხელში გვაქვს შვილო. რა სიამაყეზე მელაპარაკები? ეს საქმე შენს გამო თუ არ გამოვიდა, მე გაგებინებ პასუხს. დინას არ გაფრთხილებს, სახლში მივდივარ. მოდი და დავილაპარაკოთ. შენი კაცობის. მათი ფული რა სიმჭირდება? ძმაო რა მოხდა? თავიდან მომწყდი. თავიდან მომწყდი. მარტო ჩემო რა ხდება? უმოდი შეყვარებული მოვიდა. მოდი ჩქარა. ერთი ამ მანქანა შეხედე. ეს რა მისია? გეუბნებოდი მდიდარია მეთქი არ დამიჯერე. უმოდი ხომ მიატოვა, რატომ მოვიდა? წამოდი კარს ჩამოიღებს. სალონში უმოდთან ერთად არ მუშაობდა? მგონი ყველაფერს იტყუებოდა. რა ხდება მეგობარო? კარი კინაღამ ჩამოიღე. შეგიძლია უმოც დაუძახო. სახლში რომ იყოს თავად გაგიღებდა. არ გითხე ვინ ვარ? ცნობილი ბატონი ოზანი არ ხარ? ძმაო, შენ გეძებდი. რამდენჯერ მოვედი და კაფეში არ იყავი. საქმეები მქონდა. უმოდი როგორ არის, შეიძლება ვნახო? კარგად არის, მაგრამ მნახველებს არ უშვებენ. ძმაო, დრო არ არის, ყველაფერზე ვილაპარაკოთ. 1000 სისულელეებს ამბობენ. არ ვიცი რას დაუჯერო, ან როგორ მოვიქცე. სახლში არავინ ხართ. რა გავაკეთო? დავილაპარაკოთ. მაგრამ ასე ქუჩაში ვერ ვილაპარაკებთ. ახლა კი მეჩქარებო, კარგი? მე ვილაპარაკოთ, მერე. ბიჭო, შენ აგრელი საქმება. ძმა უმოც კითხულობს. ვეუბნები არ ვიცი სად არის მეთქი, მაგრამ არ მიჯერებს. სახლში შედი და კარი დაკეტე, მიდი, დროზე. უმოთი სად არის? რას ხლართავ? უმოთი სად არის? უმოთი დაიკარგა, სად არის? ბიჭო, კითხულობ კიდეც? მოკლა ბიჭო. მე მოკლავ, გაიგე? მოკლავ მეთქი. მოკლავ. პოლიციაში უნდა დავრეკო. არა, პოლიციაში არ დარეკო, მუსას ჩასვამენ. მუსა მკვლელი გახდება, ვერ ხედავ? ამ სულელის გამო რა ხდება, ღმერთო?
პოლიცია, აქ ჭუბია. თქვენთან სალაპარაკოთ მოდიოდი. რა ხდება? შემოწმების დრო არ არის. კარგი ამბავი არ მაქვს, კალბატონო ზელეხა, პალატაში ვილაპარაკოთ. კარგი. მოკლავ, ბიჭო, მოკლავ. იცოდე გიჩივლებ, მე გიჩივლებ. ჩემს საფთან მოახლოება როგორ გაბედე? ხომ გითხარი მიყავთ? უმუთი სად არის მეთქი? სად არის უმუთი? ჩემს საფთან მოახლოება როგორ გაბედე? სად არის უმუთი? სად არის? მამა მუსა პოლიციამ წაიყვანა. აქედან გამიყვანეთ. ბიჭო, ყველაფერი შენს გამო ხდება. ჩემს სახლთან რა გესაქმებოდა? ჯერ მამა შენი მოვიდა ჩემს სახლში. ვერ ხვდები. რა ხდება? რა? პასუხი თქვენ უნდა გამცეთ, რადგან ასეთი გაბედული ხარ. მიდი მიპასუხე. რაც მამა შენ მაგვიამბოს იმართლეა? უმუთმა ჩემზე ყველაფერი გითხრათ? იცოდა ვინ ვიყავი? მამა შენმა? სრულიად სხვა რამე მითხრა. ახლა კი მინდა შენგან მოვისმინო. უმუთმა რა გითხრათ? მიდი მომიღევი. პაციენტის დაჭრის გამო საშუალოსნოში სერიოზული სირთულეები წარმოიშვა. საკვირცხეების მილები შეიძლება ერთმანეთს შეეზარდოს. ექიმო, სამედიცინო ტერმინოლოგია არ მესმის იქნება მიხსნად. ერთმანეთს თუ შეეზრდება, რა მოხდება? ესე იგი ბავშვის გაჩენაში ხელს შემიშლის? არა, რა თქმა უნდა, ძვირფასო. ომასია ექიმო. ასეთი რამ დასაშვებია. და რამდენი პროცენტია? როცა დრო მოვა, გამოვიკვლევთ. რამდენი პროცენტია? მაღალი. ახლა მხოლოდ ამისკმა შემიძლია. ვერ ვიტყვი რომ ეს შესაძლებელია და ვერც იმას გეტყვით რომ შეუძლებელია. წუხვარ, მაგრამ ზუსტ პასუხს ვერ გეტყვით.